გაჩერა მოულოდნელად ეგრეთ წოდებული საპატრულო არ ვიცი ავტოსატანსპორტო საშუალება პატრულის ფორმაში გამოწყობილი ძალიან ნერვულ მდგომარეობაში მყოფმა პირმა ძღოლს სთხოვა მართვის მოწმობა და ცხადი იყო მისი გამომეტყველებითაც, რომ ყველაფერი აინტერესებდა გარდა მართვის მოწმობისა და აი ამ პროცესში, როდესაც ჯერ კიდევ მართვის მოწმობა ძღოლს გადაცემულიც კი არ ჰქონდა მის ეგრეთ წოდებულ რაციაში, კითხვა გაისვა, რაც გავიგეთ მეც და ძღოლმაც. ვიღაც ეტყობა მისმა ხელმძღვანელმა კითხა, ობიექტი თუ იჯდა მანქანაში. ანუ გასაგები იყო უკვე რა ხდებოდა. და აი აქ აღსაიდან დაახლოებით, ნუ მე რაც დავინახე და შემდეგ შემიძლია თამამად თქვა, ამიტომ რომ 11 ადამიანი იყო სამარშრუტო ფურგონში, სადაც მე ძალის გამოყენებით მომათავსეს, ვილად რო ვთქვათ, და გადავთვალეთ ძღოლის ჩათვით იყვნენ 11-ნი, ვინც გამიტაცა. არანაირი ნიშანი, წყალი, ისინი იყვნენ პოლიციელები, ან ქმედებაში, ან გამომეტყველებაში, ან საუბრის მანერაში, არის. შეიძლება როდესაც აკავებთ პირს, უნდა გამომართო, ან თხოვ გამოვიდეს მანქანიდან. მოხდა გატაცება ძალიან აგრესიული ძალის გამოყენებით მანქანაში ჩატევა, ამის შემდეგ ძალის გამოყენებით მობილური ტელეფონის წართვევა, მერე ერთ-ერთის დაუოკებელი სურვილი, რომ რაღაცნაირად იქნებ გაეცნა კოდი ჩემ ტელეფონზე და რამდენჯერმე ცდილობა ქონდა, რომ სახეზე მოეშვირა ეს ჩემ საკუთარი მობილური ტელეფონი, მაგრამ როგორც ჩანს, ბნელ სამარშრუტო ფურგონში ეს ვერ მოხერხდა. მინდა იცოდეთ, რომ ეს იყო რაღაცნაირი სამარშრუტო ფურგონი, სადაც იყო რაღაც საგანგებოდ ფარდებით შემყოფილი, ანუ ზაფერი არ ჩანდა შიგნიდან გარეთ. აქ ამას თუ არავინ არ ვიცით რატომ მოხდა ეს. თქვენ იცით ალბათ და რუსიძემ და კიდევ ვინც დაგეგმა. თქვენ იმიტომ ამბობ, გუშინ თავი მოიკალით და დღეს ჩანიშნეთ სხდომა და ადვოკატის თხოვნაზე რომ იქნებ ორშაბათს დღეს ჩანიშნულიყო სასამართლო პროცესი, ვინაიდან მას ჰქონდა სხვა სასამართლო პროცესები და პლუს რამდენიმე ლექცია როგორც გავიგე. თავი მოიკალით და დღეს ჩანიშნეთ. და ფორმალურად, კი ბატონო, ფორმალურად ჰქონდა გუშინ ღამის 12 საათამდე მე იყო გადახდის სხვა და 9 საათზე გაიტაცეს ის ადამიანი, რომელიც ეხლა თქვენ გელაპარაკებთ. და კითხვა არ გიჩნდებათ რა მოხდა. და უნდა დამისვათ ეხლა კითხვა რატომ და რისთვის არ მიხდი მე იმ უსამართლო გირაოს. ა ის გაინტერესებთ, რაზეც პასუხი გააქვს და ის არ გაინტერესებთ, აქ როგორ აღმოჩნდი. ვინ გამიტაცა პლუს მართალი ხალხი რომ მოდის და გიტაცებთ გაუშვათ, არ გიტაცებთ ეს მართალი ხალხი, ხო უნდა გაკავებდეს. ამას იღებთ ჯერ ერთის, თავად არიან დაინტერესებული. არა თუ არ იღებდნენ გატაცების მომენტს. ორივე ავტომობილში, ერთში რომელშიც მე ვიყავი და მეორე თანხმდებ ავტომობილში, იყო ორ-ორი ვიდეო ჩამწერი დამონტაჟებული. ჩემ საკუთარ ავტომანქანაში და მეორე ავტომანქანაში იყო ასევე ორი, ანუ ჯამში 4 ვიდეო ჩამწერი. ოთხივე არის გატაცებული, დაზიანებული და გატაცებული გატეხილი. დაამტკიცეს. იმიტომ არ ენახათ, არ გენახათ თქვენ. ისეც არ იმოქმედებდა თქვენზე, დარწმუნებული ვარ, მაგრამ მაინც, არ ვიცი, ვიღაცაზე მაინც ხო იმოქმედებდა იქ. თქვენ თანაშემწეზე შეიძლება, გვერდით რო გიზით, შეიძლება. ხო და აი ეს არის რეალობა რაც მოხდა. თქვენ ახლა უნდა იმსჯელოთ, დაადგინოთ ვინ არის თქვანი და მართალი, განა მე ახლა რაც ვთქვი, ერთი გეპარებათ? თქვენ რა სიმართლე უნდა დაადგინოთ, ჩემო კარგო? ნუ გწინთ რომ ვერც მოსამართლედ ვიწოდებთ თქვენ და ვერც ბატონოს დაგიძახით რა. იმიტომ კითხვა არ გიჩნდებათ რა მოხდა, როგორ აღმოჩნდა, მაგრამ არ მიკვირს, იმიტომ არ ვიცი, აბა ასობით ადამიანი ნაწამები მოყავდათ თქვენთან და თქვენ კოლეგებთან, ცხვირპი ჩამწვეული და დალეწილი და იმას არ ეკითხებოდით ვინ აწამა და ისე უჟიდით ადმინისტრაციულ პატიმრობას. ეს არის და ეს მინდოდა საზოგადოებას ვცოდნოდა. მეტი რა გითხრა? კითხვა მაქვს ეხლა თქვენთან. ანუ თქვენ გირაოს გადართას აპირებთ და ამ დაკავებამ შემუშალათ. გირაოს გადართა კი არა, ოსამართლე, ხო, გირაოს გადართას რომ ეკითხები, ერთი წუთი. გირაოს გადახდა არ გადახდასთან დაკავშირებით კითხვებს რო სვა. მე რაც ახლა მოგიყევი, ეს არ არის თქვენთვის საინტერესო, თავი ხა სახლში თქვენ, ალბათ თქვენმა ოჯახის წევრებმა მეგობრებმა იციან რომ მოსამართლე ხართ და არჩევთ თვან და მართალს სიყალბეს და სიმართლეს, ხო წესი? არ გაგიჩნდათ ეხლა რაც მოვყევი მე კითხვა, რა მოხდა, როგორ მოხდა, გეუბნებით. გატაცების მომენტი თავიდან ბოლომდე აღბეჭდილი საკუთარი ძალებით წინასწარ დამონტაჟებული რაც საჯარო არის და ბევრს აქვს ამის შესაძლებლობა თბილისში ავტომანქანებში ვიდეო ჩაწერები გაანადგურეს, მხოლოდ ამის შემდეგ ხდებოდა ვიდეო ჩაწერა სხვათა შორის აი ამ ეგრეთ წოდებულ მარშრუტკაში მოთავსების შემდეგ მობილური ტელეფონი არ გამოუთიათ, იქ ყოფ რამდენიმე ადამიანს და სხვადასხვა პირები კიდე სხვადასხვა მოკლე ვიდეოებს იღებდნენ და სიამაყით, როგორც აგებ დატრენინგებულმა პირმა ახსენა სიამაყით თუ განაცხადა რომ მე სიამაყით უგზავნიდნენ თავიანთ ხელმძღვანელობას. ამ კადრს, მაგრამ უშუალოდ დაკავების აი ეს პერიპეტი, რომელიც ალბათ დიდხანს არ გაგრძელდა, მაქსიმუმ 30 წამი, შეიძლება 40. ეს ჩვენ გქონდა აღბეჭდილი, გესმით თქვენ და ეს წაშალეს, გაანადგურეს. ეხლა მეკითხებით.